Batums kidev erti restorani Cloud 9-ი შეემატა. Ესპანური რესტორანი რუსთაველის გამზირზე გერმანელი არქიტექტორის მიერ დაპროექტებულ ნაგებობაში მდებარეობს. Გურმანებისთვის კერძებს ესპანელი მზარეული მოამზადებს. Cloud 9-ი ასამდე სტუმარზეა გათვლილი და თემის განმავლობაში ფუნქციონირებს. Რესტორნის მიმდებარე ტერასაზე ზაფხულის განმავლობაში სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი. Cloud 9-ის გახსნის ცერემონიას უამრავი სტუმარი დაესწრო. Საღამო გრანდიოზული ფეერვერკით დასრულდა. Rak amogirchi ikneba ispanuri samzareulo so batumelis batumis kurebs ikneba sashvaloba batumshi samot karki profesionali zareulis mier damzadebuli ispanuri gerzebi daagmuli ჩვენ ესე დავიწყეთ სეზონი ასე ვთქვათ, რომელიც გაგრძელდება მთელი წლის მანძილზე, ანუ ეს არ იქნება სეზონური რესტორანი, ეს იქნება რესტორანი, რომელიც მუშაობს მთელი წლის მანძილზე. ნებისმიერ მსურველს შეიძლება მოვიდეს, დააგემოვნოს ეს კერძები, ასევე გეგმავთ რაღაცა ტიპის ივენთებს.